ყველაფერს ისე გააკეთებს, როგორც ეს საქართველოს მოსახლეობას გაუხარდება და ძალიან კარგად მიყვება და ამიტომ ვამბობ ამას. მე მინდა ახალი წელი მიულოცო ჩვენს ემიგრანტებს, რომლებიც ახლაც თავის ოჯახში არიან აქ სულითა და გულით და ყველას მინდა უდროოდ უცებ დაბრუნება უსურვო. მე მინდა აგრეთვე ახალი წელი მოულოცო შეშემო პირებს, რომელსაც მე ძალიან დიდ პატივს ვცემ და რომელთანაც მე ყოველდღიური შეხება მაქვს და ძმაკაცობ და ვმეგობრობ ამ ადამიანებთან და უსურვოთ ყველას კარგად ყოფნა და წინსვლა ცხოვრებაში. მე მინდა, მე და სალომემ გვინდა მიულოცოთ მთელს საქართველოს, საქართველოში მცხოვრებ ყველა ეროვნების ადამიანებს. ბატონებო და ქალბატონებო, იყო წლები, წლების განმავლობაში დაუმთავრებელი, მაგრამ დარწმუნებული ვარ ახლა დამთავრდება და მიეცემა ახალგაზრდებს სწორი ცხოვრების საშუალება, განათლების მიღება. მე აგრეთვე დრო მინდა ვიხელთო ქვია და მიულოცო ჩვენს სტუდენტებს, რომლებიც აი ამ სადღერძელოს ელოდებიან. ჩვენი სტუდენტების ხელმძღვანელობას მინდა ბატონ გიორგის, მარიამსა და მათ გუნდს მინდა მიულოცო ახალი წელი მთელ საქართველოში მაცხოვრებელ ადამიანებს და მინდა და სურვილი მაქვს ისეთი დრო დადგეს, რომ აი ეს კობახიძის ხელმძღვანელობის დროს ახალი გუნდის, ახალგაზრდა გუნდის დღეს რასაც აკეთებს 100% კმაყოფილი ვარ. თუ ესე არ გაკეთდა, ქვეყანა არასდროს არ დალაგდება და დარწმუნებული ვარ ეს 26 იქნება ყველასთვის საოცარი და საუკეთესო წელი. ჩვენ ყველა ბიზნესმენები, ვინც ვართ, რეალურად საღად მოაზროვნე ადამიანები, რომლებიც არაფერში არა ვართ გარეული, ჩვენ გვერდზე დაუდგებით და ყველაფერს გავაკეთებთ, რომ ქვეყანა ყოველდღე წინ წავწიოთ. ახლა სალომესაც უნდა ჩემს რძალს მოგილოცოთ ახალი წელი, ეს არის სალომეს ჭიქა. მოგესალმებით პირველ რიგში, გილოცავთ ახალ წელს. გისურვებთ ბედნიერებას, წარმატებას, აი ულევი წარმატების მომტანი იყოს ეს წელი თქვენთვის. გკოცრით ბევრს. მე და სალომე ერთად პირველად ჩვენს ისტორიაში ვულოცავთ მთელ საქართველოს ახალ წელს და ეს ყოფილიყოს საუკეთესო წელი მთელი საქართველოსთვის. წინსვლა, ბარაქა და ყველაფერი კარგი. გისურვებთ წარმატებას.